Ica guara mie tavi supalie prezidentis gadat scotilebam bevri kitkva gaachina matchori sistura semsakhvoreboda es nambidji Savo Mezurabishvili araperis ganmartavs politikosebi ki mschelobin. Martveli gundistvis guaramias prezidentisadmi damokidebulebis misi bralisa da politikuri vitarebis gatvalisinebit sheqaleba auksneliak maqopili arts opozitsia chans. Nino Arguliani guerteba pirdapir etershi da Nino saertashorso aspareze vistvis ras nishnavs guaramias katavisupleba. Levan Kartuli შეფასებების გარდა დღეს Nica Guaramia შეწყალებასთან დაკავშირებით მოუსმინეთ ევროპელ პოლიტიკოსებსაც. Ძირითადად აქტიურობდნენ ევროპარლამენტის წევრები, IPP-ს წარმომადგენლები, ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ოჯახის წევრები. Ისინი Საომე Ზურაბიშვილს გადაწყვეტილებას უწონებენ. Დღეს ასევე ჩვენ ვნახეთ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის განცხადება. Შარლ მიშელი განცხადებაში ამბობს, რომ მიესალმება საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. Და ისთვლის, რომ Nica Guaramia შეწყალება პოლარიზაციის შემცირებისთვის გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯია. Თუმცა Შარლ მიშელის ეს პოზიცია ქართველი პოლიტიკოსების პოზიციას არ ემთხვევა, რადგან საქართველოში ფიქრობენ, რომ Nica Guaramias შეწყალებით შესაძლოა პოლარიზაცია კიდევ უფრო გაღრმავდეს, რადგან ქართული ოცნება ფიქრობს, რომ ამ შეწყალების უკან არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მდგენელი და პრეზიდენტმა რატომღაც სამართლებრივი ნაწილი არ გაითვალისწინა. Manes gaaketa sakutari kveqnistvis, romlis prezidentits aris da fikrop rom es mas ghirsebas matebs namdvilat. Sametuiani patimrobis shemdeg Nica Guaramia tsixes Saome Zurabishvilis sheqalebit toveps, anu misi visats qvelaze metad erchoda. Zurabishvilis moulodneli gadaqvetileba kveqanashi polarizatsiis akhal simagleebs ipqrobs. Sheqaleba ganmartebebis gareshe. Sakhelisuflebo partiistvis imis dasturia rom prezidentma zetsolas ver gaudzlo da martmsajulebis sapirispiro mkhares dgoma airchia. Imedi konda ჩვენ რომ პრეზიდენტი დაგებოდა კანონის უზენაესობის და ქართული ხალხის მიერ განხორციელებული მართლმსაჯულების მხარეს, თუმცა მან სხვა მხარე აირჩია და ეს გადაწყვეტილება მიიღო. Ერთი რამი არის თავარი, ჩვენ გუშინ, რა თქმა უნდა, ყველა გადაწყვეტილებას აქვს თავისი мотиваცია. Და შემთხვევითი არ არის ალბათ, რომ გუშინ პრეზიდენტმა მისი გადაწყვეტილების мотиви არ დაასახელა. Რა თქმა უნდა, ეს мотиви ვერ იქნებოდა. Rom შეიძლება ვინაიდან გადაწყვეტილება განჩენილი იყო უკანონო, ვინაიდან საქართველოს სამ ინსტანციის სასამართლოს აქვს სამსახურთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული. Nica Guaramias შეწყალებამ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მადა გაზარდა. Პარტიის შესაწყალებელთა სიაში მომდევნო მიხეილ სააკაშვილია. Ნაციონალურ მოძრაობას არ ჩამორჩა სტრატეგია აღმაშენებელი. ოპოზიციაში სხვებს სააკაშვილი დღეს არ გახსენებიათ. Მათ აქცენტი სხვა მიმართულებით გააკეთეს. Მოვითხოთ პრეზიდენტის გარდა მხოლოდ ნახევარი ნაბიჯები, ნახევარი ღონისძიებები შემოფარგლა არ არის საკმარისი. Დღეს საქართველოს ეროვნული ინტერესები მოითხოვს ასევე მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლებას. Შემდგომი ნაბიჯი უნდა იყოს მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება. Nica Guaramiasაც არ ვიცნობ იმ ხასიათის ადამიანად, რომელიც პოლარიზაციის შემცირებისკენ არის მიდრეკილი. Მე მგონია, რომ პოლარიზაციის შემცირებას სხვა გარემოებები ჭირდება. Polarizacii შემცირების ნაცვლად polarizacii გაღრმავებას ელოდება ოპონენტებისგან ქართული ოცნება. Სახელისუფლებო გუნდისთვის გაუგებარია პრეზიდენტის გადაწყვეტილება, რომელსაც განმარტებებიც კი არ აქვს. Ქართული ოცნება ამბობს, რომ ამ ყველაფრის შედეგი პრეზიდენტის რეპუტაციული ზიანი იქნება. Პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, აისახება მის რეპუტაციაზე და მასთან მიმართებაში საზოგადოების დამოკიდებულებაზე. Რაც შეეხება იურიდიულად, როდესაც ხდება სასჯელის აღსრულების შეფერხება, როდესაც ხდება სასჯელის გარდაუვალობის პრინციპის უგულებელყოფა, რა თქმა უნდა, ამით ხდება კანონის უზენაესობის და სამართლებრივი სახელმწიფოს გაგების ძირის გამოთხრა. Არგუმენტების გარეშე შეწყალება ნიშნავს იმას, რომ რთულია გაამართლო Guaramias შეწყალება. Გამომდინარე იქიდან, რომ მას მათ შორის თავისუფალი მედიის წინააღმდეგ აქვს ჩადენილი ძალიან დიდი დანაშაული, როდესაც ჯერ უკანონოდ ფლობდა ტელევიზიას და შემდეგ, როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილებით მას შორის სტრასბურგის ჩართულობით ეს მედია უნდა დაბრუნებოდა კანონიერ ფლობელს, მან გაძარცვა 7 მილიონით.
Risit Kmaundo da Shetskala bisaktit sa Kartvelos prezidents, amas Salome Zurabishvilis natsulat sva veravin ambobs. Iustitsiis ministrma dghes mkholod istkva rom mas kartuli sasamartlos isjera, shesabamisad isjera imis rom Gvaramias mkhridan danashauli namdvilat chadenili iqo. Me vendobi kartul sasamartlos. Da ez araertkhel damdgitsda da mat choris bolo statistikebits rom nakhot Strasburgshi natlat metqvelebs imaze rom mat choris saertashoriso sazogadoeba da am shemtkhovashi samartlebrivi sazogadoeba ndobas utsxadebs sakartvelos sasamartlos sistemas. Salome Zurabishvilis gadaqvetilebas dghes ghiad miesalma Amerikis elchi sakartveloshi. Keli Degnanistvis Nika Gvaramias sakme problemuri iqo. Akhla ki es problema aghmopkhrilia. Prezidentis gadaqvetilebam mishnolovani nabijia polarizatsiis shesamtsireblat. Sakartveloshi romelmats daqo sazogadoeba miiqvana gaurkveobamde da romlitats khangzli umokmet perspektivashi mkholod Rusetis argeblobs. Akhla kartvelebs daqopis dro ar aqvt, akhla gaertianebis droa. Prezident Zurabishvilis gadaqvetilebam cin tsasia ghrma polarizatsiis dazlevis sakitqi. Prezidents aqvs shetsqalebis prerogativa, man zalian mkapiot ganatsqada rom es misi gadaqvetileba. Shertebuli shtatebi, Evrokavshiri da sva partnyorebi tavidanve zalian apiot gamotkvamden sheshpotebas am sakmestan dakavshirebit. Megobrebi gamotkvamen sheshpotebas da es ar aris chareva. Nika Gvaramia tsikhis datovebis shemdeg samomalo gegmebze jer ar saubrobs. Televizia tu politika, media menedjerobas rom agar apirebs es man uqve tkva. Rats shekhveba politikas am kitkvaze pasukhi ar gvaqvs.